მოგესალმებით, მე გახლავართ ლიუბი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ უნდა გააკეთოთ თოვლი თქვენს ავატარზე, აი მაგალითად როგორც ჩემს აზე არის. ამისათვის Photoshop-ში ვიღებთ სასურველ ავატარს, მე უკვე გამზადებული მაქვს და აი ესეთ თოვლს, რომელიც ბრაშებით გავაკეთე და რომელ ბრაშებსაც ავტვირთავ ფორმზე და ასევე ამ სურათს. შემდეგ Ctrl A, Copy Mask, Window დააკოპირებთ, აი ესე აწევთ ზემოთ. შემდეგ New Layer და ჩამოვიტანთ აი ესე დააყენებთ. შემდეგ აქ დააყენებთ 25 და file save for web and devis და აქ იხილავთ თუ როგორი გამოვა იგი საბოლოო ჯამში. Save, დავაწეროთ snow და აი ესეთი გამოვიდა ჩვენი ავატარი. შეიძლება სხვა ცოტა განსხვავებულად იცოდეს და დაწერეთ. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია, წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.